Pinterest-ი თქვენს რემონტს აფუჭებს. Pinterest-ზე უმეტესად არის რენდერები და უკვე ხელოვნური ინტელექტის მიერ დაგენერირებული სურათები, რომელიც არასწორად არის მორგებული და სივრცისთვის არის შეუსაბამო, თუმცა თვალისთვის მიმზიდველი და ეფექტურია. ასევე აცდენილია საქართველოს რეალობას, ბიუჯეტს, აქაურ მასალებს და ასე შემდეგ. Pinterest-ს შეიძლება დიზაინერი ან ნებისმიერი ადამიანი იყენებდეს რეფერენსად და ინსპირაციის წყაროდ, თუმცა ნებისმიერ დეტალს, რაც Pinterest-ზე მოგეწონებათ, სჭირდება მორგება თქვენს სივრცეზე, თქვენს მასშტაბებზე. ამიტომ ნუ დაუჯერებთ Pinterest-ზე 20 კვადრატულში ჩალაგებულ უამრავ ავეჯს, ტექნიკას, ნივთს და აბსურდულ მასშტაბებს. Pinterest-ი ყველაზე სასარგებლოდ შეგიძლიათ გამოიყენოთ დიზაინერთან საკომუნიკაციოდ. Pinterest-ის საშუალებით თქვენი დიზაინერი მარტივად დაადგენს თქვენს გემოვნებას, მარტივად იპოვის თქვენთვის მოსაწონ დეტალებს, ასე რომ ვინც ფიქრობთ, რომ Pinterest-ის დახმარებით შეძლებთ თქვენი სივრცის ერთი ერთში დალაგებას, სამწუხაროდ არ გამოგივათ და უამრავ პრობლემას წააწყდებით გზადან. რაც მთავარია მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა. თუ რაიმე კითხვები გექნებათ, დამიწერეთ კომენტარებში. იმ ხალხის საყურადღებოდ, ვისაც გონია რომ კითხვებზე პასუხს არ ვცემ, გადახედეთ წინა ვიდეოებს. ბევრ კითხვაზე უკვე გავიცი პასუხი და ერთ და იგივე თემაზე ხელთავიდან ვერ ჩავწერ ვიდეოს. თუ რაიმე ისეთი კითხვა იქნება, რაზეც აქამდე არ მისაუბრია, აუცილებლად ჩავწერ ამ თემაზე ვიდეოს. დროებით.